საქართველოში პური გაძვირდა. არსებობისთვის ამაუცილებელი ყოველდღიური მოხმარების პროდუქტის ღირებულება ერთი ლარის ნაცვლად ლარი და 20 თეთრი გახდა. როგორც ახალაბებთან პურის მცხობელების თანამშრომლებმა განაცხადეს, პურზე ფასის მატების მიზეზი გაძვირებული შეშა, ქვილი და ქვეყანაში შექმნილი ეკონომიკური კრიზისია. დღესვე პურის ღირებულების გაზრდა თელაველებმა შეაფასეს და განაცხადეს, რომ შექმნილი ვითარება მათ ისედაც რთულ მდგომარეობას კიდევ უფრო ამძიმებს. ლარი და 20. კი, შეშა გაგვიძვირდა შულო, ჩვენ შეშაზე ვარ. შეშის მჭრელი 100 ლარი გახდა შულო. მართლა ახლა მერცაც ხო უნდა შევხედოთ, თორე განავის რა გინდოდა. თორე მაღაზიებში მიბძანდით და ფასი გაიგეთ. გინდა ასაღები ფასი გაიგეთ, გინდა მაღაზიის ფასი. ლარი 20. მე მგონი უფრო ეკონომიკური კრიზისმა, რომ ჯადვიდა ხობლები და ჯერაც მოიღე მე ჩვენი ხალხი, ალბათ ადრე რა თქმა უნდა. 72 ლარი მივეც მე ვიგიდე სახლისთვის და ახაც ესე ალბათ. კიდე გაძვირდება. ცუდია ვარ. რა ვიცი განაცხადა შეიძლება ბუნებრივი პირობებისაც რომ ხორბალი არ მოდის ჩვენთან საქართველოში. ლარი და 20 გახდება, მაგრამ შესაბამისად წონაც დააკლდება. მარტო ეგ არა. ეგ მასენ უყურებ რომ ლარი და 20 გახდა. ის ლარი და 20 კი არა, ლარნახევარია ჩვეულებრივ წონასთან შეფარდებით. საწვავი ძვირდება, პური ძვირდება, მაგას მისცეს ყველაფერი. მაგის გარდა ყველაფერი გაძვირდება. ჩვენაცვალი აბრა რა უნდა ვიფიქრო. ძალიან ცუდი რომ ვიგაძვირდა.